ეჩიონ მიკრო HD, ჩემი პირველი ექშენ კამერა. არ არსებობდა არაფერი მასზე ძვირფასი, სათნო და მნიშვნელოვანი. მაგრამ დრო გადის და გრძნობებიც ხრება, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც გამოდის GoPro Hero 9 Black. უკვე 6 წელია, რაც არ ვღალატობ GoPro-ს. მოყოლებული Hero 3 Black-დან თითქმის ყველა GoPro-ს ექშენ კამერასთან მქონია შეხება. 2020 წლის სექტემბრის ბოლოს GoPro-მ დაანონსა მოურიგი კამერის გამოსვლის თარიღი, რომელიც ჩემ დაბადების დღეს დაემთხვა. ვიფიქრე, რომ განგება, ავდექი და გამოწერე. რამოდენიმე კვირა არავ ხმარობ ამ კამერას და უკვე გამიარა იმ საწყისმა ეიფორიამ, ასე რომ ზათვარ ვილაპარაკო ამ კამერის დადებითი და უარყოფითი მხარეების შესახებ. წინა წლებისგან განსხვავებით GoPro-მ გადაწყვიტა, რომ უნდა მოემატებინა ფასი ახალ კამერაზე. თუ წინა წლებში ფასი მერყეობდა $400 ფარგლებში, ახლა ის გახდა 450, რაც ერთი შეხედვით გადამეტებულია. რომ შეხვიდეთ GoPro-ს საიტზე, პირველი რასაც ნახავთ, ეს არის აქცია. GoPro Hero 9 პლუს 32 გიგაბაიტიანი SD ბარათი პლუს ერთწლიანი subscription-ი GoPro-ს სერვისებზე სულ რაღაც $350. ყველაფერი თითქოს იდეალურია, მაგრამ თუ კარგად წაიკითხავთ შემოთავაზებას, ნახავთ, რომ თუ თქვენ გააუქმებთ subscriptions ნივთის შეძენის შემდეგ, მოგიწევთ კამერის საფასურის სრულად გადახდა. GoPro subscription-ში შედის 50%-იანი ფასდაკლება ყველაფერზე, ულიმიტო სივრცე მათ სერვერებზე ვიდეოების ასატვირთად და კამერის გამოსვლა დაზიანების შემთხვევაში. თუმცა აქაც რაღაც იჩორტავეს და კამერის გამოსვლაზე დააწესეს გადასახადი fee. ცხრიანის შემთხვევაში $99. რაც შეეხება უშუალოდ კამერას. დავიწყოთ ფიზიკური მონაცემებით. პირველ რიგში, რასაც შეამჩნევთ, ეს არის ზომაში გაზრდილი კამერა. მაგრამ ეს ყველაფერი ტყუილად არ მომხდარა. სიმართლე რომ გითხრათ, ეს მხოლოდ პირველი შეგრძნება იყო. ისე მალე მივერჩიე ზომებს, გონია რომ სულ ესეთი იყო. ანუ დისკომფორტს არ გიქნით შესრულილი გაბარიტები, მაგის თქმა მინდა. ლოგიკურია და ალბათ მიხვდებოდით, რომ ასევე გაიზარდა ზომაში უკანა ეკრანიც. თუმცა ძველი პრობლემები მას თან კვლავ დასდევს. სენსორი ხშირად ვერ აღიქვამს დაჭერას და გიწევთ რამოდენიმეჯერ გამეორება. მაგრამ მაგას იმდენად მიმაჩვია GoPro-მ, გონია რომ ეგრეც უნდა იყოს. ასევე შეიცვალა ღილაკების დიზაინიც. უფრო გაიზარდა და გამოკვეთილი გახდა. სიმართლე რომ გითხრათ, მე მომწონს, იმიტომ რომ ბოლომდე აღარ გიწევს ჩაჭერა იმისთვის, რომ დაიწყოს GoPro-მ ჩაწერა. Yo. ელემენტის კარი და სამაგრი კიდე უცვლელი დატოვეს, როგორც GoPro 8-ზე იყო. ყველაზე დიდი ცვლილება, რომელსაც ყველა ასე ელოდა და რომლის გულისთვისაც სიმართლე რომ გითხრათ, ვიყიდე ეს კამერა, არის დამატებითი წინა ეკრანი. მაგრამ GoPro არ იქნებოდა რომ არა პრობლემები. ხშირად წინა ეკრანი იჭედება და წყვეტილად განახებთ კადრს. მას მე რაც დავააპდეითე კამერა, და ეს ყველა უნდა გააკეთოთ, როდესაც შეიძენთ ახალ GoPro-ს, დაემატა წინა ეკრანის მოდიფიცირების ფუნქციები. კერძოდ კი შეგიძლიათ გამოიტანოთ ხოლოდ ინფორმაცია გამოსახულების გარეშე, გამოსახულება ინფოთი, full screen გამოსახულება ინფოთი, ან საერთოდ გათიშოთ. მე პირადად ყველაზე მოსახერხებლად მიმაჩნია გამოსახულება ინფოთი, რადგან იგი ასახავს ზუსტად უკანა ეკრანს და არ გროფავს გამოსახულებას, როგორც ეს ხდება full screen-ის შემთხვევაში. აქვე პატარა რჩევა. თუ თქვენ არ აპირებთ GoPro-ს გამოყენებას ლოგებისთვის, გირჩევთ, რომ გათიშოთ წინა ეკრანი. ელემენტი შეგენახევათ უფრო. მერვე GoPro-ს გამოსვლის დღიდან ყველა აკრიტიკებდა მას, რადგან არ ეხსნებოდა ლინზა და დაზიანების შემთხვევაში გიწევდა მთლიანი კამერის გამოცვლა. ბევრი ფიქრეს, თუ ცოტა ადგნენ და მეცხრე GoPro-ს დაუბრუნეს ეგ ფუნქცია, რისთვისაც აუცილებლად მადლობა უნდა გადაუხადოთ. გავაგრძელოთ ფიზიკური პლუსები. 30%-ით გაზრდილი ელემენტის მოცულობა. ეს სიახლე განსაკუთრებით იმუშავებს ცივ ზამთრიან დღეებში. ბევრი ჩვენგანი იტანჯებოდა უცებ ძალაგამოცვლილი ელემენტების გამო. იმედია, ეს 30% გამოასწორებს ვითარებას. დროა გადავიდეთ ჩიგნეულობაზე. ბევრი დაუაზრო ლაპარაკი რო არ გამომივიდეს, პირდაპირ გეტყვით, რა არის ახალი 5K ვიდეოს გადაღების შესაძლებლობა. ანუ კაი, მაგარია, მაგრამ რო გითხრათ, რომ აუ, ამას საერთოდ არ ველოდი, რა მაგარია, ამას უეჭველი გამოვიყენებთ, ხო? მოგატყუებთ. პირველი, რატომაც არ გამოვიყენებ 5K-ს, ეს არის უაზროდ დიდი მოცულობის საბოლოო ფაილი. მეორე, 5K მონიტორები ძალიან ცოტაა, შესაბამისად აზრი ეკარგება ყველაფერს. ასევე 5K-ზე შეზღუდულები იქნებით field of view-ში. როგორც მოგესალმებათ, GoPro-ს აქვს რაოდენიმე პოზიცია, ესენია narrow, liner, wide და super view. ხო, და 5K-ზე არ გექნებათ super view-ს მხარდაჭერა, რაც საერთოდ არასწორებს. მეორე სიახლე გვაქვს horizon leveling-ი. ეს ის ფიჩერია, რომელიც დიდი ალბათობით მოკლავს ექშენ კამერების სტაბილიზატორების ბაზარს. მოკლედ რომ გითხრათ, კამერის ჰორიზონტალური გადახრის დროს სურათი არ იცვლება.
თუმცა აქაც გვაქვს შეზღუდვები. Horizon Leveling-ის გამოყენება GoPro 9-ზე შეგიძლია მხოლოდ 45 გრადუსიანი გადახრის დროს. თუ თქვენ GoPro-ს გადახრით 50 გრადუსზე, სურათიც ეგრევე გადაიხრება. და მისი გამოყენება შეგიძლია მხოლოდ liner field of view-ზე, რაც ძალიან ტეხავს. მოკლედ გეტყვით რატომ. Action კადრებს ძირითადად უხდება მაქსიმალურად გაშლილი field of view. Liner-ზე ბევრი რამე იჭრება და კადრი კარგავს თავის მიმზიდველობას. Horizon leveling-ი კი სწორედ action კადრების გადაღებისთვისაა შექმნილი, მაგრამ რა უქნათ, რომ მხოლოდ liner-ზე შეგვიძლია მისი გამოყენება. პასუხი GoPro size-ია. GoPro Max Lens Mod. ეს არის ლინზა, რომელიც ფიზიკურად უყენდება GoPro 9-ს და იგი არა მარტო ზრდის field of view არამედ სრულყოფამდე დაყავს horizon leveling-ი. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ამ ლინზის დაყენების შემთხვევაში თქვენ მიიღებთ 360 გრადუსიან horizon leveling-ს და ultra gashil 155 გრადუსიან გადაღების კუთხეს. მაგრამ აქაც ხართ შეზღუდულები, ისე როგორ აბა, მაქსიმუმ რისი გადაღებას შეგეძლებათ, ეს არის 2.7K 60 FPS-ზე. სამწუხაროდ ეს ლინზა GoPro-ს არ მოყვება, ცალკე უნდა იყიდოთ. და რომ გითხრათ, რომ იაფიღირს თქო, მოგატყუოთ. დამატებითი $100-ის გადახდა მოგიწევთ, თუ გსურთ GoPro Max Lens-ის შეძენა. მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ყოველთვის out of stock-ია. შემდეგი სიახლე, რაც GoPro-მ დაამატა, ეს არის HyperSmooth 3.0. აქ გონი ლაპარაკს ნაკლებად აქვს აზრი, ჯობია განახოთ ყველაფერი. მოკლედ, ამ კამერას აქვს 4 პოზიცია. პირველი ეს არის გათიშული სტაბილიზაცია, მეორე ჩართული, მესამე ჩართული და მაღალი სტაბილიზაცია და მეოთხე ბუსტი. ოღონდ ეს ყველაფერი მაქსიმუმ wide FOV-ზე. Super view-ზე გვაქვს მხოლოდ 3: ჩართული, გათიშული და ბუსტი. აქ უნდა ვთქვათ, რომ ჩართული და მაღალი სტაბილიზაციის პირობებში 10%-ით იქროფება თქვენი სურათი, ხოლო დაბუსტულისას უფრო მეტითაც. ორიოდე სიტყვით გეტყვით ხმის ჩაწერაზეც. GoPro ყოველთვის ცნობილი იყო უსასიზღრესი ხმის ჩაწერის სისტემით. მაგრამ მეშვიდედან მოყოლებული ცდილობენ, რომ ეს ყველაფერი გამოასწორონ და აი მე მგონი უკვე ჩანს სინათლე ტუნელის ბოლოს. ცხრიანს აქვს ხმის ჩაწერის 3 პოზიცია. ეს არის wind reduction, on, off და auto. ყველაზე სუფთად ხმა იწერება მაშინ, როდესაც wind reduction-ი გაქვთ გათიშული. როდესაც ჩართავთ, გაიგებთ, რომ ხმა ოდნავ მოგუდულად ისმის. ხოლო როდესაც auto-ზე დააყენებთ, GoPro თავისით გადაწყვეტავს, როდის ჩართოს ან გათიშოს მოცემული ფუნქცია. გამარჯობათ, მეგობრებო, მე ვარ ზალწერეთელი და ეს არის GoPro-ს ხმის ტესტი. გამარჯობათ, მეგობრებო, მე ვარ ზალწერეთელი და ეს არის GoPro-ს ხმის ტესტი. გამარჯობათ, მეგობრებო, მე ვარ ზალწერეთელი და ეს არის GoPro-ს ხმის ტესტი. რაც შეეხება სურათებს და მოუდებს. GoPro 8-გან განსხვავებით ხრიანი თავაზობს უკვე 20 მეგაპიქსელიან ფოტოებს. GoPro 9-ზე გვაქვს სურათების გადაღების 4 მოუდი. ესენია: ჩვეულებრივი ფოტო, live burst-ი, burst-ი და night photo. ავიწყოთ ჩვეულებრივი ფოტოთ. ჩვეულებრივი სურათის გადაღების კიდევ ცალკე 4 პოზიცია არსებობს, ესენი არის: raw, standard-ი, HDR-ი და super photo. Raw სურათის გადაღების შემთხვევაში GoPro არანაირ პროცესინგს არ უკეთებს სურათს და იგი შეინახება GPR ფაილად. Standard-ის შემთხვევაში GoPro იღებს გავრცელებული გაფართოების სურათებს, JPG-ს და არანაირ ეფექტს არადებს. HDR-ის გადაღების შემთხვევაში GoPro ატარებს სურათს ფილტრში, რომელიც გამოკვეთავს ფერებს და ჩრდილებს. ხოლო super photo-ს შემთხვევაში GoPro კვირდება, რომ სურათი იქნება იდეალურად დაბალანსებული ყველა მხრივ. ანუ არანაირი editing-ი გადაიღე და ატვირთე. რაც შეეხება field of views, აგვაქვს 3: narrow, liner და wide. Live burst-ი. სიმართლე რომ გითხრათ, ეს feature-ი ცოტა მეუცნაურება. მარტივად რომ გითხრათ, ამ feature-ის გააქტიურების შემთხვევაში GoPro ჩაიწერს 90 სურათს ვიდეოს სახით. წამნახევრით ადრე სანამ დააჭერ ჩაწერის ღილაკს და ზუსტად მაგდენივე დროით გადაცდება. ანუ ჯამში გექნება სამწამიანი ვიდეო, რომელიც შემდგარი იქნება 90 სურათისგან და მაქედან შეძლებთ რომელიმე არჩევას. არ ვიცი ვის რა შეიძლება გამოადგეს ეს feature-ი, მაგრამ აქვს და უნდა ვთქვათ. ჩვეულებრივი ბარსტი საკმაოდ გავრცელებული ფიჩერია და სიმართლე რომ გითხრათ, აქტიურად ვიყენდებ მას ექშენ კადრების დასაჭერად. ყველაფერი დამოკიდებულია ექშენ კადრზე და მოძრავი ობიექტის სიჩქარეზე, მაგრამ ყველას გირჩევთ, რომ დააყენოთ სტანდარტულად 10 სურათი 3 წამში. ღამის გადაღების მოყოლულთათვის GoPro არაა მაინცდამაინც ის კამერა, რომელიც გამოგადგენთ, მაგრამ ექშენ კამერის კვალობაზე საკმაოდ კარგი ხარისხის სურათებს იღებს.
რაც შეეხება ტაიმლებს და მის ნაირსახეობებს. ამ შემთხვევაში სიახლე ნაკლებად გვაქვს სტანდარტულად როგორც წინა მოდელებში გვაქვს ტაიმრეპი, ტაიმლებსი და ნაითლებს. ვინც არიცი ტაიმლებსი არის იგივე აჩქარებული ვიდეო ან გარკვეული ინტერვალის პერიოდში გადაღებული ფოტოების ერთობლიობა. ოკეი, ტაიმლებსი გასაგებია, რა ჯანდაბაა ტაიმრეპი. ტაიმრეპი არის იგივე ტაიმლებსი უბრალოდ ჰაიპერსმუთ სტაბილიზაციით. თქვენ გეკითხებათ შესაძლებლობა იმოძრაოთ და ისე გადაიღოთ ტაიმლებსი. ყველაზე მაგარი რაც აქვს ტაიმრეპს არის ის რომ ნებისმიერ დროს შეგიძლია დააპაუზოთ. და სურვილისამებრ ისევ დააბრუნოთ ტაიმრეპი. რაც შეეხება პატარა მაგრამ სასიამოვნო სიახლეებს, ძლივს გოუპროში დაამატეს scheduled capturing-ი. ანუ თქვენ შეგიძლია წინასწარ დააყენოთ დრო თუ როდის გინდათ გადაიღოთ ვიდეო, სურათი ან ტაიმლეპსი. თან არამარტო დროის შერჩევა, არამედ ვიდეოს ხანგრძლივობის დაყენებაც შეგიძლიათ. ასევე მეცხრე GoPro-ს დაემატა მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომელსაც ჰქვია hindsight-ი. მისი მთავარი მიზანია არ გამოგეპაროთ არც ერთი საინტერესო და მნიშვნელოვანი მომენტი. როდესაც თქვენ ჩაურთავთ GoPro-ს ამ ფუნქციას, მიუხედავად იმისა, დააჭერთ თუ არა გადაღების ღილაკს, GoPro მაინც იწერს კადრებს, თუმცა არ წერს ამ ყველაფერს SD ბარათში. როგორც კი თქვენ დააჭერთ გადაღების ღილაკს, GoPro ავტომატურად ჩასვავს დაჭერამდე 15 ან 30 წამს. მოდი შევაჯამოთ. GoPro Hero 9 Black-ი. კამერა, რომელსაც აქვს 5K გადაღების მხარდაჭერა, Horizon Leveling-ი, Hypersmooth 3.0 და შესანიშნავი ხმის ჩაწერის ფუნქცია. ასევე მას ახასიათებს ხშირი გაჭედვა, ღირს არაზდილობიანად ბევრი და სჭირდება დამატებითი აქსესუარები GoPro Max ლენსის სახით. კამერა ნამდვილად არ არის ცუდი თავისი პლუსების და მინუსების გათვალისწინებით. საბოლოო ჯამში ყველაფერი დადის იმაზე თუ რამდენად გიღირთ და გჭირდებათ GoPro 9. დამატებითი კითხვა თუ გაგიჩნდებათ GoPro-სთან დაკავშირებით, არ მოგევიდოთ, მომწერეთ პირადში, შევეცდები, დაგეხმაროთ და ამომწურავად გიპასუხოთ. ალბათ ფეინსტ.